ალექსანდრე ყაზბეგი მოძღვარი რადიოდადგმა ჩაწერილია 1953 წელს თავარ როლებში მოძღვარი შალვა ღამბაშიძე მაყვალა ვერიკო ანჯაფარიძე გელა კოტე დაუშვილი ონისე პიერ კობახიძე მთხრობელი კოტე მახარაძე როლებში გიორგი შავგულიძე ტარიელ საყვარელიძე გიორგი კიკნაძე ვანო ჯავახიშვილი ალექსანდრე კუპრაშვილი რეჟისორი გივი საგინაშვილი ხმის რეჟისორი იაკობ ბობოხიძე ჯოხეთო რამიჩი ფრიალოსაკენ რის ვაივაგლახით გზასი კაფავდა გასაოცარი სილამაზის ხმაწვილი ქალი ქალი იქნებოდა 17-18 წლისა მაშასა და მე იმ ხანში როდესაც მთაში არც ერთი გული უტოლოდ არ არჩება და ეს კი მარტო სრულიად მარტო უგზო უკლოდ დადიოდა ქალი დაიღალა დასუსტდა და კლდეს მიებარა ერთმაშად ქარმა დაქროლა ბოროტა და იზუზუნა და სვედი უსიამოვნო თოვლის სახეში მიაყარა ქალსული შეხვდა თვალთა უბლელდა და ისერიდათ მოეშვა თითქოს ტანი დაეშალო ისრი უფრო ჩამოწვა და ჩამოიხურა ჩამობნელდა და მოისმაჭაქა გრიალი ქალს თავში გაუელვა რომ იღუპებოდა შეინძრა შეშინებულმა თვალები გაახილა მაგრამ იმ ალწუწ ბურანსავით რაღაცა მოეხვია და წყნარ-წყნარად თვალები ისევ დაუბნელდა ქარი კი მოუსვან რა თოლს აყრიდა თითქოს ნაზი არსების სიცივისაგან დაფარვა უნდა ერთ ადგილას რაღაც შეინძრა და წუთის შემდეგ ვიღაც კაცი გამოჩნდა. ის მოდიოდა წყნარად და დაფიქრებული. გვერდით მოსდევდა გონიერი მოწითალო ძაღლი, რომელსაც უშველებელი ტუჩები თითქოს განგებ გამუროდავ. მოხუცებულ სახე გონივრული გულკეთილობით ურწყინავდა. როლივი თეთრი წვერი მკერდზე რბილავრე შუმსავით ეყარა. ეს გახლთათ გუდამაყრის ხეობის მოძღვარი, რომელსაც ხალხში ცხოვრება დამძიმებოდა. გამოსულიყო ბურსაჭირის გამოქვაბულში თავის დღეებს აქ ლოცვაში ატარებდა და გაჭირვებულ მგზავრებს შემწეობას აძლევდა ხოლმე. მოხუცი არაჩქარობდა, სინჯავდა და ათვალიერებდა იქაურობას, თითქოს ვიღაცას მოელოდა და თავისთვის უკმაყოფილოდ რაღაცას ბუბუდებდა. ამგვარად იმად გაიარეს რამოდენიმე მათი. უცბად ძაღლი შეზდგა ერთ ადგილას, დაყმოსა თოვლს შეხმულა და თავდავიწყებით ფეხები ჯიჯგნა დაუწყო. მოძღვარი გაფიქრდა. გადიწერა პიჯვარი, ნიჩაბი მოიმარჯვა და თოვლს თხრა დაუწყო. ბიჯითად ვიღაც ჩაუწუნკრავს. დედაკაცი ყოფილა. კარგი რომ თოვლს დაუფარავს, თორემ თლად გაიყინებოდა. მოხუცმა ქალი წამოსია, თოვლს გამოაცალა. საჩქაროდ გაშლილ ნაბაჭი გახვია, წამოიკიდა ზურგზე და თავის სადგომისკენ გასცია, სადაც ამამყოფი რბილად დაწეწილ თივაზე დააწვინა, თფილად დახურა და კერაში ცეცხლიდა. ამის შემდეგ მოძღვარმა არ ყიცავს პატარა ტიჭორას მოხსნა პირი და რამდენიმე წვეთი ჩააყლაპა ავამტყობს. გათოშილი შეინძრა, დაიკვნესა, თვალები გაახილა და იქაურობას დაფანტვით თვალიერება დაუწყო. სადავარ? შენ სულიერ მამასთან შვილო, რომელიც შენ საშველად მოგევლინა. სულიერი მამა, რამბავიყო, რა შემემთხვა? არაფერი შვილ, არაფერი. თოლს ჩაემჩუქრე და უფალმა გადაგარჩინა. ემთხვიე შვილო, ემთხვიე წმინდა ჯვარს, რომელმაც დაგიხსნა განსაცდელისაგან. არ შემიძლია. ემთხვიე შვილო, შენს გულს ეს შებას მისცა. ოუთე. შვილო, ვალი ქრისტიანისა აღვასრულე. ახლა დრო არის ხორცზე და ვიზრუნოთ. ცოტა შეჭამე რამე. არამშიან მამო. თავს ძალა დაატანე. აგერ ხორცი შემოდგიდა, ცოტა წვენი შეჭამე. როგორ ახარ შვილო? უკეთ მამა.
უკეთა. მაგრამ ყოველი ასომ ტკივა. ხორცი მიბჟუჟ და ისე მჩხლეტავს, თითქოს ეკლებზეთ წევარო. რა კიტკივილებს საგრძნობ? ეგ კარგია შვილი. მოგეშინია. უფალი მოგხედავს. მაგრამ ვინ ახარ? საიდგა? ჯერომ არაფერი გითქომს? ვინავა? ბეჩაი. პატრონი არავინ აქვს? ავდა. ოდესღაც ავდა, მაგრამ. მაგრამ რა? ეხლა ახარ ამხავ. ურსაჭირში ამისთანა დროს რაღამ მოგიყვანა? სიბეჩავენ. შვილო, იძნელდება შენი ვინაობის თქმა და აღარც მეკითხავ. იყავ ვინც უნდა იყო. ეგ ჩემთვის სულ ერთია. ჩემი ვალია სული თუ სოდოთი დამძიმებული გაქვს, ბედსადა მის შემსუბუქებას. მაგრამ შემსუბუქება ძალდატანებულის გამოთქმით ვერ მოხერხდება. დრო მოვადა შენ თვითონ მეტყვი. ეხლა ხორცი დაგდუნებია. მას ეჭირება მოვლა და ზრუნვა. დარჩია ხა. ეს სადგური უფალმა მომცა და ამის ჩერქეს ყოფნა ყველა გაჭირვებულს და შეწუხებულს შეუძლია. ვერ დახრჩები. რა ისთვის ვერა? რა ისთვის? იმისთვის, რომ აი გითხრა. შენ არსად გამცემ და მოწყალებასაც არ მომაკლებ. თემს მოშორებული ვარ. თემსა? რა ისთვის? იმისთვის, რომ ნუ ჩემო ყველაო, ნუ მათქმევინებ. ვისი გორის ხარ? რა დგინდა? არც რა და ეგრე კითხე. რა იქია? არც მაგას მეტყვი? რათარა? მაყვალა. მაყვალა? მაყვალა იმ მოგვდა ხალხისათვის. მაყვალა ი აღარ არის. და ვერ ჩვენთან დავრჩები. შენ უბედურებაში ვერ გაგრე. მე რა ისთვის გამრებ? იმათ რომ სამანი ჩამისვეს. დამწყევლეს. დამკრულეს. მეცა და ისიც ვინც ხელს გამომიცდის. რა უყოთ? ხალხი ცოდვილია და მხოლოდ ღმერთი შეუცდომელი. ქრისტიანს ეგრე ვერ დაგაგდეთ. ო მამო, მაგ სიტყვების გაგონებით გული მინათდება. ზეციერი მამა შეისმენს ჩემს ვედრებას. ჩემგან დაღუპულთ ისევ გზას მისცემს. შვილო ჩემო, თუ ცოდვა გაწევს რამე, მიანდე შენს მოძღვარს. არ მენდობი? გენდობი, გენდობი, მაგრამ ლაპარაკი მიძნელდება. შვილო, ამ წუთებში შენთან კაცი არ არის. არის მხოლოდ მოძღვარი, რომელიც მოისმენს იმას, რაც ზეციერ მამას უნდა გადასცეს. და ეხსვენება მხოლოდ მაშინ, როდესაც მასთან სულით იქნება შეერთებული. მამაო, ჯერა წამს შენი სიტყვები. ცოდვილი ვარ და შემინდე. აჰა, ისმინე ჩემი აღსარება. ადრე დავობდი. დედის ალერსი აღარც კი მახსოვს. საბრალო მამა ჩემი ღარიბი გლეხი იყო და რის ვაივაგლახით ინახავდა ოჯახს. ღმერთმა უშველოდ ნათესაობა გვეხმარებოდა, თორემ შიმშირით ალბათ სულია მოგძვრებოდა.
მე საქმრო ამორჩეული მყავდა და თუმცა მამამ ჯერ არა იცოდა რა გულით ამჯეროდა რომ ჩემს ქორწინებას არა დაუშლიდა რა მომავალი ტკბილად მიალერსებოდა და სიტკბოების სრული იმედი მქონდა მაგრამ ბედმა მიმუხტლა იმედი არ გამიმართლა და ერთ ბაშად ჩემსავე მოულოდნელად მაწვილ ქალობა მომიკლეს და სრულიად სხვა პირსეთ გამათხოვეს ой ветша ჩემი ქმარი გელა გოდერძიშვილი წარმოსადეგი ვაშკაცი იყო მაგრამ რა კი ჩემი გული იმ თავითვე სხვისთვის ძგერდა ჩემ ქმართან ცხოვრება წამებად გადამეკცა ჩემი ჯვრის წერი შემდეგ მამაც გარდამეცვალა და დავრჩი სრულიად ობლად. ქმარი მართალია არ მიყვარდა, მაგრამ რა კი ბედის ჩარხი ამრიგად დამიტრიალდა. დავემორჩილე ჩემს ხვედრს და ერთ გული ცოლი, ოჯახის მომვლელი და პატივის დამცველი დედაკაცი შევიქმენი. გელა სრულიად დააკმაყოფილა ჩემმა ასეთმა ქცევამ და გამაყებულმა, რომ ცოლს თავი მოახრევინა, ისევ თავის იასაულობას მიხო ხელი. შინ მხოლოდ იშვიათად ბატონად მობრძანდებოდა ხოლმე და დაიწყებდა ბრძანებლობას, რომ მორჩილებას არ გადავჩვეულიყა. ბოლოს მიხო ხელი ქეიფს, ქალებში არ შიყობას, დროს ტარებას და ყველაზე საშინელი ის იყო, რომ რასაც გარეთა ხედავდა, ის შინ შემოჰქონდა. უხეირო სმა, უწმაწური ლაპარაკი, უსამართლობა მეზობლებთან და ბოლოს ცემა, რასაც უკანასკნელ ხანს განსაკუთრებით მიჰყო ხელი, დღითი დღე იმაძულებდა მთიელს. ასე გაიარა ერთ წლამდე. შენი გრძნობის საგანი რაღა იქნა, შვილო? ონისე, ჩემი გათხოვების შემდეგ თავს მოტყუებულად თვლიდა და გურმოკული ცხრიდან შინ აღარ ჩამოდიოდა. მე ფიქრობდი, რომ იმისი გული სხვა შესთამაშებდა და გადავწყვიტე ყოველი საშუალება მეხმარნა, რომ ონისე რაც შეიძლება ჩქარა დამევიწყა და ისიც დამერწმუნებინა, რომ აღარ მიყვარდა. ერთ ზაფხულის საღამოს გელა სახლის კარებთან ჩამომჯდარიყო. ყალიონი გაეწყო, ამოეღო ტალპესი აბედი და ცდილობდა ცეცხლი გაეჩინა. კარგა ხანი ეწვალა, მაგრამ შრომამ ამაოდ ჩაუარა. მე სახლში ვიყავი და საჭმელს ვამზადებდი. უცბად შემომესმა გელას ძახილი. დედაკაცო, ცეცხლი! მე არც ის კანათი ცეცხლი გამოვიტანე. მივეცი და ის იყო გაბრუნებას ვაპირებდი, როდესაც ქმარმა შემაყენა. ოიცა, აქ დაჯექალავ, რეგაც უნდა გითხრა. რა გინდა? აქ დაჯექმეთქი. არა მცალიან, მითხარაი გინდა და წავა. დაჯექ, დაჯექალავ, უნუჯავრო. არა უჯავრო, ბარა. მითხარა ისთვის მეძახ. ოცნამ ამწადდა და იმას. ფუში! ეგ რაიზაი. რა არ მოგწო? გამიშვი, გამიშვი. უილათი ბრძიხთი სმადლმა. რაი გინდა ჩემგან? მითხარი, არ მოგეწონა მეთქი. ხო, არ მომწონს, არა. ახლა? რა ისთვი არა. აი კოცნა ვიცი. დაგიბრმა თვალი. და ჩუმდი ქალაო, რა ისთვი არ გინდა რომ გაკოცო?
რეის თვითმე? რა დარჩომომეხსნები, რა იგი დაჩემგან? შენი სიყვარული. უშ, მიწამ შეგიყვაროს. ეგრე ნუმელაპარაკები, ნუმელაპარაკები, ნუ თურემ კიდევ გაკოცე. არა, არა მეთქი. კერგი, კერგი, ნუ ჯევრობ ქალაუ. ეხლა მინდურად ბინის დასაჭერად მივდივარ. შეიძლება დიდხანს დავრჩე. ხვების თავისაც უნდა შევარჩიო ადგილები და აბა შენიცი ოჯახს როგორ მიხედავ? ვინძლო სახს გაუფრთხილდე, ერი არ გაახარო. გულიროს მე მებრძვის, მე უბნება არ წავიდე, მაგრამ არ დავდგები. აბა შვიდობით. ოდი ერთი მაკოცე და გახსოვდეს, რომ უსათემოდ შემარცხინე, შენი თვალების მეტი ვერ აგიხსნის რა. არ გესმის ადამიანის გვერდო. მოდი მაკოცე მეთქი, ვიჭ მუხნი წერბებს ნუ მეთქი, თორემ ამა თროხი სულ გვერდებს აგიჭრელებ. მარა ჯაკოფა, ღვთისმადმა მათრახი თავს ვერ შემაფარა. ჰეი, ჰეი, ჩანს კი არ გაგაგდებინებ. დედაკაცი და ცხენი ერთია, მათრახი კი ორთავისთვის გაჩენილი. ნუ ხა, ნუ მოეცდები თორემ განანებ, აგრემ შემეწევა ზედანიში. მანანებ! მასთუ აგრია, შენ მასთულ მაზღო! მე მუქრები კიდეც, გომეცა თორემ ღვთის მადლმა სისგარ წევინე. მე ტკივილებისაგან თლად დავიკლაკნე და საშინერის სულიერი სიმარტოვე ვიქცენი. იქვე კარებთან ქვითინით მივეგდე. პირველმა სასოწარკვეთილების წუთებმა გაიარა და მათი ადგილი ცხოვრების სინამდვილემ დაიჭირა. თვალწინ წარმომიდგა წარსული და ძიმელოდად გულ შემომაწვა. მომაგონდა მწარე და ძნელათა სატანი წითები ძალად გათხოვებისა. მომაგონდა ცრემლით გატარებული ღამეები, როდესაც თავის მოკვლას და ეშმაკისათვის სულის მიცემას მხოლოდ სასწაულით გადაურჩი. მომაგონდა ქმართან ძალად დასახლება, წარე და სევდიანი დღეები, როდესაც ისე დასამცირებლად უნდა აღმესრულებინა უხიაგი კაცის ბრძანება და მისი მოთხოვნილების წინაშე თავი მომეხარა. მომაგონდა და გული ჩამეთუთქა, რადგან ეს მოგონებები მომავლისათვის არაფერს ამბირდებოდა. ერთბაშა ურებში რაღაცამ ხმაურობა დამიწყო, თითქოს დინარის მოძრაობის ჩხრიალი არისო და გონება გამინაცდა. აშკარად ვიგრძენი, რომ გულიდან რაღაცა მწარე და უსიამოვნო დაიძრა, რომელსაც თანდათან სითფოება და მოძრაობა ემატებოდა. მის მოძრაობასთან ერთად მოგონება ნიმიცხოვდებოდა და გულს გრძნობიერება უბრუნდებოდა. გელას მოუფიქრებელმა საქციელმა გუნება სრულიად შემიცვალა. ჯავრი სამოსაყრელად ონისესთან გაქცევა მომაფიქრებინა. მე მზად ვიყარი, მთელი ჩემი სიცოცხლე მიმეცა, ოღონდაც კი ეს კაცი დამენახა. ჩამეხვია ერთხელ, მხოლოდ ერთხელ მომესწრო მეთქვა, ჩემოხველა. და მე თუნდა სული დამერია. სრულ თავდავიწყებას მიცემოდიდა, სწორედ ამისთვის ვერ შევამჩნიე ჩვენი მწყემსი ბეჟია, რომელიც თავზე წამდგომოდა და უკვე მერამდენეც დაეცა. მაყოლაო, მაყოლაო, რა იმოქცულია ბეჩაო? ბეჟიაო,
შენა ღვთის მადგსა მითხარი წეღან რა იმოქსლოდა არც რა რა უნდა მომცლოდა არა ეგრე გკითხე რაში გეკითხება რა მომცულია ცხვრიდან რისთვის მოსულხა ჯერი აღარ გვაქვს მწებსები მშვრები ვიხოცებით რა ისთვის ჩამოხვედი ვისი ბრალი რაი ვიცი სარკალმა თქვა რომ თავადა მოგვიტანინო და წოლასაც აღარავინ მოხცნა აბა საითა მოგიტანდი სახში ჩემს მეტი აღარავინა და ცხენი კი მთაშია გაშვებული და ფქულიც აღარა გვაქვს რა უნდა გიყო არ ვიცი და პური აღარა გვაქვს სულ აღარა გა ეგეია ნამ ცეცი აღარა გვაქვს მაშ ახლა ეწადი მთაში და ცხენი ჩამოიყვანე მე სამაღამ წისფილს მინცა უგებ და ხვალ კი პურს გამოაცხო აგრე მოიცა შინ შემოდი პური შეჭამე და ისვენე და ისე წადი არამშია რა ისთვი არა რა ისთვი ეხლა ვჭამე თიდან მამლის ყვილამდის ვერ ჩამოხვალ და მშიერი მოგდები თან მაინც წაიღე წისფილში მინდის გატანასაც ნიშველი შენი ნება საღამოსათვის მინდი მზად იყო ბეჟია შემწეობით მძიმე ტვირთი ზურგზე წამოვიკიდე და გავწიე პატარა წისფილისაკენ რომელიც იქავ სოფლის მახლობლად იყო აშენებული წემსიც გამომემშვიდობა და გაეშურა იმთისაკენ სადაც ცხენებს საზაფხულო საძოვარი ჰქონდა შუა ღამე იქნებოდა თვარი აღარ აღსჭანდა თეთრ ბამბასავით გადაშლილ ფურუს სხივი მაინც აშუქებდა და სასიამოვნო ფერს აძლევდა ბუნების სურათებს თეთრი ფარდა გადაფარებოდა და კაცის თვალისთვის დაემალა სხივი დამშვენებული გოლიათი დინარე სნო წყნარად დამშვიდებულად მიიკლაკნებოდა მის ნაპირებზე შავად მოსჩანდა აქაი გაბნეული პატარა წისქვილები რომელთაც ღამის გამო უბრალო ქვებიდან ძლივს გამოარჩევდით. აი სწორედ ერთ-ერთ ამ წისფილთაგანში სრულიად მარტო გაჩაღებული ცეცხლის წინ გავშალე ნაბადი ზედ დავჯექი უკან დადებულ საფქვავით სავსე ტომარაზეთ მოღალული თავი მივადე და ოცნების თავდავიწყებაში შევედ გარგახალმა გაიარა ასეთ გამოურკვევლობაში როდესაც ბუნებამ თავისი მოითხოვა და ძილმა დამძლია მაგრამ ის იყო ბურანში შევედი რომ კარებში ბრახუნი მომესმა ალაუ მაპალაუ მე წამოვხდი და ფეთქავი გულით კარებთან მივე ეს მის კალამ ვინახა გაიგინდა მე ვარ მე გამიღე კარი кайღა ვიღაცა ხარ თავს ნიგდებ ღვთისმადმა თორე უნიშნოთ არ გაგიშვერ მოკი მოყალა ისი გამიღე კარი გამიღე თორე ჩემსისში გაგ ვინახარ ბიჭა მე ვარ ონისე ონისე კალამ გმერტი აღარ აკავს მე ჩვენე ერთხელდა ისმათმა ჩემის წესით ყორნებს გავა. რა იგინდა ამ შვაღამისას? არ გაგიღებ არა. გაღე. გაღე ერთკნახავ წავა. მოგშორდები.
შენ ხავად ნუ მომაკვლევინე თავსა გამიღე. მე სასიცოცხლო ხადავა ქალაურ გააღემე. მე გურია მომიჩდა და შეშინებულს მეგონა რომ ონისე ცოცხას ვეღარ ნახავდი. ხელი ერთბაშად ამიწახწახდა, გონების დამორჩილება დაეკარგა და ჩემსავე დაუკითხავად ანგარიშ მიუცემლად ურდული გასწია. გაიღო კარი და ონისე დამთვალსავით რაც რაცით შემოვარდა, დაბარბაცდა და კედელს მიეყუდა. გაცრეცილი სახე სულთმობრძავისა შექმნოდა. კრიჭის შეკვრის გამო ღაწვები ამოშჩდომოდა და ძალზედ გახიდებული თვალებიდან ცეცხლებს აყრიდა. აქამდე ორნივ ისე ძლიერ მივიბრძოდით ერთმანეთისაკენ, რომ ქვეყანაზე ისეთი ძალა არ გაჩდებოდა, რომელსაც ჩვენი ერთმანეთისადმი ტოლვილება შეეყერებინა. და ეხლა კი, როდესაც ერთმანეთისაგან ასე ახლოს ვიყავი, ამოსულ თქვაც კი ვეღარ გაგვებოდა. ამ კი რა უნდა მეთქვა? მე საყვედურა რომ მოვიდა, მაგრამ როგორ მე საყვედურა, როდესაც მისი ნახვა ისე ძვირად მიღირდა? ისე ვნატრობდი, რომ ხაცსა თუ ჯვარსა ყველა სალოცებს ამ ბედნიერი წუთებისათვის ხვეწნი თავს ვაძულებდი. გრძნობისთვის ნებანი მეცადა. რა გამოვიდოდა ამ სასიხარულო წუთებიდან? მე ვიგრძენი, რომ ჩვენი შეყრა უბედურების მეც არას მოასწევებდა და წუთი სიტყვების გრძნობა მხოლოდ ძველ ჭრილობებს ძველი არებს აგრიშვიდა. ამიტომ ტკიცედ გადავწყვიტე ყოველი საშუალება მეხმარა, რათა ონისე დამეწუნებინა, რომ აღარ მიყვარდა. კალაუ, ეჟია მითხა, რომ აქ იყავი. გულმა ვეღარ მომიჩნინა, სანახავად წამოვნევ. ევრი ხანი აღარ მინახავ ხარ. შენი ამბავი არ გამიგია, მიამბე როგორ ხარ. რა იმიჭირს? სახლი მაქვს, ქმარი მყავს. მაშ ბედნიერ ხარ. მიებო სუფალმა, ჩემთვის კი ყველა გაქრა და ყველა მოკვდა, სიცოცხლე გამწარდა. შენ მაინც იყავ ბედნიერ. ქალაუ, მითხარი რამე? აბა, რა იგითხრა? უწინ ბევრს მელაპარაკებოდი, ბევრს ამპირდებოდი. ეგ უწინ იყო, ეხლა სხვა. თუ ასე იქმნებოდა, რა ისთვის სამეფგამები? რა ისთვის მომიხიბლე სიცოცხლე და გზასიქით გადამაგდე? არ გიყორდი და მასხარად მხდიდი განა? შენს ღმერთს რაღაც ეუბნებ. ონ ისეუ, შენ დამივიწყე, მაგრამ მე კი ისევ ისე მიყვარხარ ღვთისმადმა, ისევ ისე როგორც ღმერთ. ბიჭო, იყუჩე ღვთისმადმა, თორემ თავს მომაკვლევინე. რა ისთვის? ვინც გიყვარდა შეითე, ვინც გძულდა მაიშორე, თავი რა ისთვის ხა უნდა მოიკვლევინე? იყუჩე, გეუბნები. დავდნი დავილიე ქალაუ და გადაწყვეტილს კი არას მეუბნებ. მითხარ, რას მიპირობ? მითხარ ღვთისმადს. ბიჭო, სთქვი ხა, სთქვი. მოსაღა, რა შჩათი? რა ისთვის მოხვედი ამ შუაღამისას? რა ისთვის შემინახე სახელი? იმისათვის, რომ მიყვარხარ, ღმერთზე მეტად მიყვარხარ. რა ვქნა, ონისე ისი? შენ გიყვარვარ, მაგრამ... მაგრამ რა იხა? მაგრამ... ისე რომ მე არ მიყვარხარ. რაისთვის? რაისთვის?
შეკრე. არ გიყვარوار. მას რისთვის გამკოცნიდი? რისთვის მეხოდი? რისთვის გამხიბლავდი და იმათ სმაძლებ? ნებრალებოდი და იმათ. ნებრალებოდი. მაშინ ნებრალებოდი მაშინ როდესაც გული ჩადნა, ჩაინგრა, გაბრუნდა. ნებრალებოდი და სიბრალური ცეცხლი ხელახლა მომიდე. მაყვალაუ. მაუნე მაცტურ ყოფილ ხარ და არ დაინდო. რისთვის შორო? ღმერთმა და ხალხმა სხვას მაკუთნა და უნდა დამორჩილდე. უი! ღმერთმა და ხალხმა კი არა, ძალამ გაკუთნა და შენც დამორჩილდე. მოკვდე ის არ გირჩევნიან, ქვის გული გქონიან ღვთისმადმა. არ გიონისე ისი, რაც გინდა დამარქიოღოთ. წადი, მომშორდი. ძავალ. მაყვალაუ, რისაკეშინიან? შენი ბედია რომ დიაცი ხარ და დიაცზე ძალას ვერ მოიტან, მაგრამ ვიცოდე რომ ცოცხალს ვეღარ მიგილავ. რაიც მომივა მომივიდეს ჯანაბაში ჩემი თავი შენი ყავშდობით. მონისე, მოიცა. აიღა გინდა ერთხელ მითხარ არ მიყვარხარო და ცხელი ტყვია გულს გამიტარე. ერთი ჭილობა არ გინდა მაკმარო. აჰა, მუღავ შესდგები, მომკალ და გაათავე. არა, არა, შენთვის ცუდი არ მინდა. არა ღვთისმადმა, მაგრამ წადი, წადი. ქალაუ, რა ისთვის ხამაწვალე? კატარო მთაკს დაიჭერს, ათამაშებს, გულს მაიჭერებს, მოკლავს და გადააგდებს. შენა, შენ კი აღარც სამკლავ და აღარც თავსმანებებ. ღმერთი მაინც აღარ აკრავს. ბიჭაო, ღვთისმადმა, სატან ძველადაც მებრალები. მებრალები? მებრალები. მებრალები ისე რომ თავის სიკვდილით შენი დახსნა რომ შემეძლოს. მოვიკლავ. მაშ გულს რაღაც მიკლავ. ცეცხს რაღაც მიდებ. გასათხოვარი რომ ყოფილიყავ. სამც დამტეხოდა თუ შენს მეტი ქმარი მესურვა. თუ გულში სხვა კაცის სახე ჩამესვენა. მაგრამ ეხლა რა იგიყო? ქმრიანი ვარ და თემს ყბად ვერავეღებინები. წადი ონისე ისი. იცხოვრე. იცხოვრე მშვიდობიანად. ჯერ კიდევ ყმა წვილი ხარ. რა იგიჭირს ბედნიერო? ვინ გეტყვის უარსა? თასავსია ყვავილებით მოწყვიტე რომელიც მოგეწონოს. იყავ მშვიდობიანად ბედნიერა და შენის ბედნიერებით მეც მომასვენე. ქალაუ, ორნი ვიტანჯეთ, ვეცვალეთ და ვერ დავივიწყებ ერთუთი. ნახეთ ერთმანეთი და შეგვიყვარდა ერთმანეთი. ჩვენისნებით არ მომხდარა ესა და ვერ ჩვენისნებით გავეყრები. ვეცადე ქალაუ, ვეცადე ღვთისმადმა რომ გული დანამომეხე. შენი სიყვარული ფესვიანად ამომეგლიჯა, შენი სახე ცხელის კილით ამომებუკა გულიდან, მაგრამ დავდნი, დავილიე და ამაც შენთან ხედავ. ქალაუ, ჩემ ყველა მითხარი უკანასკნად ვარ შენთან და მითხარ, მითხარი, საით წავიდე, რა იქნა? იქნები ჩემი თუ არა? არა, მითხარ ქალაუ, მითხარ. ჩემო ყველაუ. მაყვალაუ. ჩემო ყველაუ, უნდა გავიქცეთ, მოემზადეთ. რა მომზადება მინდა? რა ვიცი, ბევრს ნურას გამოიკიდები, თორემ ვეღარ მოასწრე. მიარც რა იმინდა? მაშ, როდის წაიდე? თუნდა დღესვე. ახლა არ იკითხავ, სადმი ვარ. რა იკითხვა მინდა? იქნება გულმა სხვაგან მოგინდო. შენთან ყველგან, სამოთხეა. მაყვალე ისი, აგითი კარკი, რა მაგშობა.
ზეგისათვის მეც მსათვიქნები და ვახსენოთ ღმერთი. ასეთ გადავწყვიტეთ, ონისემთაში წავიდა მოსამზადებლად. იქ უნდა ცხვარი გაიყიდა, ფული მოეგროვებინა და ისე გადავსახლებული ყავით, რომ პირველში სანამ მოვეწყობოდით, ოჯახს გავიჩენდით, არაფერი გაგჭირებოდა. მე სახლში ცოტაოდენ სამზად შევდი. სამე დღეს ვახშმობის დრო იქნებოდა, როდესაც ონისე ორი ცხენით ჩემ სახლს მოუახლოვდა. მე გარეთ ვიყავი და გურის ფანცკალით ველოდი. ის იყო მოუახლოვდა გალავნის კარებს და ზღურბზე ფეხის გადადგმას აპირებდა, რომ საფარიდან გამოვედი და ხელი გავავლი. ყოლავ, შენა. სუ, მე ვარ. აი ამბავია. სუ, ამაღამ, ვერ წავალთ. რადარა? არ იქნების. არ იქნების კი არა, ეხლავე ამ წუთას გველობის აღარა. ამაღამ, ნუ ჩემო გულო, ამაღამ, ნუ. ქალაუ, რადარა? არ გესმის ქალაუ, რადარა მეთქი? ამა ქრესტინ დამაყენეთ, წავიდეთ სახლში. სად მიხვალ, სადა? შინა. შინ რა იგინდა? რა ისაქმე გავს? მოიცადე აქ და ეხლავ გამოვალ, ეხლავ წავიდეთ. ქალაუ, სახლში ვინა? გამიშვი ბეჩაუ, არც ვინა. არც ვინა? არ ცვინა და სახში კი არ მიშვებ. რა გინდა? გამიშვი და ეხლა წავიდეთ, სხვა რა იღებინდა? ისო, ისო რომ ამაღამ ან ჩემი სისხლი გასავდების, ან მისი. მე ხომ მოგდევ და სხვა რა იღებინდა? ვინ? ამნე, აცტუნოდიაცო. ბიჭო, ულადად კი მომხვალ შემაგაზრდამ და უკან როგორ გაგაბრუნდებია ვიცი. დიაცო, ამოდი გარეთ. და ვინახოთ ერთ თურქი და მისი მსაცხა შოვდების ნახავ. ბიჭო, ვიღაცხარ შენ მაგაზრდამ, გავშორდეთ ერთმანეთს, ის დამჯობინება. შიშარაუ, შიშარაუ, შერცხვეს ის კაცი, ვისაც იარაღი ხელში უჭირავს და შენიგებას ამბობს. გამოდი გარეთ. მას შენ მას სულ მას ხო. დროს ორი მოპირდაპირ მხრიდან ორი ცეცხლიენებსავით გამოგრძელდა, ორი ტყვია გაქანდა ორი სმზის ჩასაქრობად. დაბერა ქარმა, შემოფანტა შემოხვეული კვამლი და ორში ერთს გახვრეტოდა მკერდი და სისხში გათხრილი მიწაზე ფართხალებდა. მეორე დამშვიდებული თავსადგა და თოფსას წმენდავდა. დაჭრილი იყო ონისე, ხოლო ზეზე იდგა გელა. გამარჯვებულს პირი უღიმდებოდა და სულთმობრძავს სიამოვნებით დახურებდა. მე საშინელი კივირით ონისესკენ გავქანდი, მაგრამ ქმარმა თმებში ხელი წამავლო, თავისკენ მიმაბრუნა და ხანჯალი შემაფთა. უცხო, ჩემთან აღარ ამალავ, მაინც ეგიყვარდა და შენც მაგას გაგახოლე. თოფის ხმაზე გამოცვენილმა მეზობლებმა სისმოწყურებულ გელას ძლივს გამომგრიჯეს ცოცხალ მკვდარი ხელიდან. ონისე კი ნაბადზე დააწვინეს და თავისიანებთან წაიყვანეს. ძლივს დააშოშმინეს ორი გვარეულობა, რომელიც სისხლის საძიებლად იარაღით გამოვიდა. იმ დღიდან გელა სადღაც გადაიკარგა, რადგანაც სისხლი დაედო და თუ სადმე მოასწრებდნენ, მზეს გაუშავებდნენ.
ერთი კვირის შემდეგ სამების საბჭოში თემის ყრილობა გამართა და შემდეგი გადაწყვეტილება დაადგინა. მაყვალა, როგორც მიზეზი ყველა უბედურებისა, მოღალატე ქმრისა და მოვალეობისა, შემრცხვენი თემობისა და სახლისა, შეკრული ქმნას და განდევნილ ხევით განო. ოდისე, როგორც დიაცის გამწმილებელი და მეზობლის ოჯახობის შეურაცხყოფელი, დამრღვევი თემის წესისა, შეკრული ქნას და განდევნილ თემიდან. გელა, როგორც მეზობლის და მოძმის სისხლის დამღვრელი, მიზეზი ცოლისყოფა ქცევისა და მნაშავე თემის მშვიდობიანობის დარღვევაში, შეკრული ქნას და განდევნილ ხევით განო. სამდივ მოწყვეტილ და შეჩვენებულ იქნა, დღეს იქით წეულიც იქნება, ვინც მაგათ ხელს გაუწდის, მოცხურებულს წყალს მიაწდის, შეცივებულს და ათფურებს და შებრალებულს ყოფს. სამთავ ჩაესვათ სათემო სამანი და განდევნილ იქნა თემიდანო. ოხო, საკვირელ ხარ შენ უფალო და საკვირელ არიან საქმენი შენ. იმ დღიდან დავეხედებოდი ტყეღრეში ნადირსავით და დღიშუქს მოკლებული, მავნე სულივით მთვარის სხივედმით კმაყოფილდებოდი, სანამ ცხოვრებისაგან დაქანცული თოვლმა არ ჩამჩუქრა. მაყვალამ დაამთავრა თავისი თავგადასავალის თხრობა. დაიფარა თვალებზე ხელი და კარგა ხანს ასე სულისკვეთებაში დარჩა. მოძღვარმა დახრილი და ფიქრით მოცული თავი აიღო, მიაპყრო თვალები ღვთისმშობლის ხატს და კარგა ხანს შეხურებდა. ეტყობოდა, რომ ლოცულობდა, ევედრებოდა მას, რათა შეძლება მისცეს, რომ ქალს გზა მართალთა დაანახოს და შერყეული ძალა ხელახლა აღუდგინოს. ერთ ბნელსა დაავდრიან ღამეს, როდესაც თითქოს საგახეთქილი ყო და მიწას სალეკვას უპირებდა, მოძღვარი და მოწაფე მიმცხთარიყვდნენ კერასთან, სადაც ცეცხლი გაჩაღებული იყო და გამოქვამულს ანათებდა. მაყვალა რაღაცა ბალახებს არჩევდა, მოხუც კი მუხლებზედ მოქნილ მოზელილი სუფთა ტყავი გადაეფარა, ზედ დაედო ერთი სიპი ქვა, ხოლო მეორეთი ბალახებს ფშნეტავდა და აფქვილებდა. იალი, რა ღამია? ჯოჯოხეთი, ჯოჯოხეთი.
ბიჯითა თუ ბედურებას რასმე მოახდენს? დაიხსენ მეუფე ყოველი სული გაჭირვებისაგან. საგას და თუ რაი მოვიდა? გონჯად გავდარდა. წყლებია დიდება და შენ კი წასვლა გინდა. რაი უკვე სულ უფლის ნება. ავდარი ვერ დამადნობს და დაჭრილებს კი შველა უნდა. თუ კი შენ მოკვდები, ჯერ სხვა და მერე შენი თავი. იზრუნე სხვისთვის, რათა სხვანიც შენთვის ზრუნველი იქმნენ. მერთი დიდია და გულმოდიერი. ამაღამ წახვა. ამაღამ რა იგინდოდა? არც რა, მაგრამ... მაგრამ რა იგინდოდა? გათენებამდის მოგეცადნა. რისთვის? იმისთვის, რომ... სხვი რაღა? ბნელა და გზას ვერ გაიგნებ. ავდარი გზას დახრამავდა, ხევებში წყალი ღორხს ჩაიტანდა და ქიდანაც ქვა გორას. ძნელია, მაგრამ უნდა წავიდე. ჩემის მიზეზით, რომ დაჭრილი ვინმე მოკვდეს, უფალს რა ეღა პასუხი მიეცა? აბა რა იკითხრა? ღვთის პირით ლაპარაკო. უფალმა ხელი მოგიმართოს. შვიდია მაყოლავ დაჭრილი. შვიდი კაცი მომელის ისე როგორც სულის წონებას. შემიძლია ამ დარჩენ? არა, არა ღვთის მადმა. წადი, წადი, ნუღარი გვიანებ. მე თავადაც რომ შემეძლოს, გამოგყვებოდი. შენ ილოცე. შილო ილოცე ცოდვილთა და მწუხარეთათვის. ზრუნვა ხალხისათვის უბედურს შვებას მისცემს. აბა ქალაო, ეხლა წავედი და შვიდობით მენა. ღმერთო, შენ მოხედე დაჭრილებს. ღმერთო, ხელი მომართე მათვის მზრუნველთა. ღმერთო, შვიდობით მიჩვენე მოძღვარი. ერთბაშა თიელვა და ქოხის კარი გაშვებდა. გამოჩნდა მოჩვენება ცოცხალი კაცი, რომელიც ნაბაჭში გახვეულიყო და იქ ავკვდას მიხუჭოდა. მობრუნდა, მოტრიალდა ქარიშხალი და ისევ ქოხის კარს მიუვარდა. მის ძალას თუ სხვა რომელსამე შემთხვევას ვეღარ გაუძლო კარებმა გაიღო და აქამდე შეუმჩნეველი ნაბდიანი გაქრა. მიწა გაუსკდა და თან ჩაიტანა თუ ფრთოვან მავნედ გადაქცეული ქარს გახვა. კაცი ვერ იტყოდა. ჩაბნელდა და ჩაიხურა. სასხრემლი ნაკადულად გადმოსვივდა და ქარმა გლოვიარის გოდება და ზუზუნი დაიწყო. ცირე ხანიც და მას შეუერთდა კივილი ღონე მიხტილი ქალისა. კიდევ ხმა კივილისა და ზედ მოხვა დამახურებელი დაჭექება. მეორე დღეს დილით ქოხის ქვევით ფერდობზე გამოჩნდა რამდენიმე კაცი, რომლებიც გამოქვაბულისაკენ მოდიოდნენ. თუ არ დაიღალე? არ ვიცი ღვთის მადმა და უგუნებოდ კი რასმე ვარ. ავადმყოფებთან როდის სხვა წახვალ? ამაღამ არა უნდათ რა და ხვალ თქვენ რო დაბრუნდებით, ერთად წავიდეთ. მაინც შორი გზა გაგდა კი კარგი წყარო არის. მოდი ცოტა შენაყვდი, თორემ გზაში მოგშივდება. არა, შენი ყნე სამი არ გვინდა. არა, სულ მუდამ ჩვენი პატივის მცემელი ხარ. რაი პატივის ცემა? პატივცემული მე ვარ თქვენგან, რომ თქვენის წყალობით ვცხოვრობ. ღვთის მადსა ერთად შევჭამოთ რამე. თქვენთან მეც გულს გადავაყოლებ, თორემ გონჯათ ვარ რას. შენი ცი, შენა. აი, ეხლა კარგად შეიქმნები. ეხლა ყველაფერს გამოვიდა. მოძღვარმა გასწია შინისაკენ. შეაღო გამოქვაბულის კარი და გაუკვირდა, რომ მაყვალა არ მიეგება. იფიქრა მეორე ოთახში იქნებაო და იქით გასწია. შეიხედა და დაინახა, რომ ქალი თავის საგებელში იწვა და ნაბადი თავზე და ჰქონდა წახურული. მოძღვარი დააცქერდა ქალს. მაგრამ რადგან იგი არ ინძრეოდა, წყნარად სიფრთხილით გავიდა ისევ პირველ ოთახში და საუზმის მზადება თავად დაიწყო. წუთის შემდეგ შინაური არაყი, პური, ყველი და მოხარშული ლორი მიჰქონდა სტუმრებისაკენ. აქ ერთი ქალა იმყავს.
უპატრონოა ბეჭსავი და თავი ჩემს ხოხ შემოაფარა. თუ ხელი სავდარმა თუ არ მოასვენა. მარტო кайყოდე ახლა და ზინებია. ბეჭსავი. ოი საცოდავი. მეტად კვილად ეძინე და ვეღარ გამოვაგვიძე თორემ. ფის მადმა უკეთ დაგიხდებოდი. ფის მოწყალება მრავალია შენი ქნესავე. შენი შეწუხები ზღირსნი არა ვარ. რა გინდა ამაზედ მეტი? ო რა გინდა მაგ დაიწყეს პურის ჭამა და რამდენჯერმე მოიარა ყანწმაც. ყველა შეწითუდა, შეზარხოშდა და სახე გაუღიმდა. პირველ ჭურჭელს მოხვა მეორე, მეორეს მესამე, საუზმე სადილად გადაიქცა, სადილი სამხრად. და როდესაც აიშალნემ ზე საკმაოდ გადახრილიყო. მასპინძელმა აალაგა ჭურჭელი და გამოქვაბულში შევიდა. მაყვალა ისევ-ისე გაუნძრევლად იწვა. გეგონებოდათ ერთი გვერდიდან მეორეზე არც კი გადაბრუნებულა. ხელიც კი არ გაუნძრევიო. აუ, მაყვალა! ამდენი ძირი გაგონილა. ბეჭაო, ზე გადაიწერა. აუ, რა იმოგივიდა? ავად წახა. არ გესმის ხალაო? ხალაო! გაოცებული და რამდენადმე შეშინებული მოხუცი მიუახლოვდა საგებელს. ნაბადი მოუთმელად გადახადა და ელდანაცემს მუხლები ჩაეკეცა. გაფიტრდა, გაჟრჟოლდა და პირისახეზე ხელები დაიფარა. მოხუცმა დაინახა სისხლი, რომელიც მაყვალას მკერდზე და პერანგზე შეშრობოდა და შეამჩნია გულის ახლოს. საკმაოდ ღრმა, განიერი იარა. მოხუცმა მაღლა ეშალა და მწუხარე სევდამოცულ თვალებიდან ცხრემლი ნაკადულად გადმოედინა. აშკარად დაინახა, რომ ვიღაცის უწმინდურ ხელს მაყვალასათვის სიცოცხლე მოესპო, მზე დაებნელებინა. მაგრამ ვინ დაყოფილიყო ის უღმერთო, შეუბრალებელი მტარვალი, რომელმაც ასეთი უკაცური სისასტიკე გამოიჩინა? მოძღვარმა მოიკრიფა უკანასკნელი ძალა, გადიწერა პიჯვარი, გადასწერა ცხედარსაც და წყნარად გამოვიდა გარეთ. ხალხო, სიცილის დღე აღარ მაქვს. რა ამბავია? რა იმოხდა? მოხდა. ხოხში მკვდარი მცველი. მკვდარი? ვინ არ? სადაური? ვინ მოკლა? იქ ასვენია ჩემო ძმანო, საბრალო მსხვერპლი ვიღაც გზა დაკარგული სპოროთ მოქმედების, შვილსა და უღონო ქმნილებისათვის, რომელსაც თავის დაცვა ვერ შეძლებია, სამარცხვინო ხელს სიცოცხლე მოუსპია. მოკლული დედაკაცია. მოგიკვდეს ჩემი თავი, მოგიკვდეს, რომ იმ დროს იქ ვერ შევხვდი. მო, ვითხარ, ვინ მოკლა? ვითხარ? არ ვიცი, შვილო. ცოდო მორეულ უბედურს ვერ მოვასწარ. ძმანო, განქრა ერთი სანთელი, რომელმაც სიცოცხლეში ვერ მოასწრო ქრისტიანობის ლამპარი სარწმუნეებით გაეშუქებინა. გარდაიცვალა ქრისტიანი და მიშველეთ ქრისტიანობის უკანასკნელი წესი შევასრულოთ. მიწისაგან გაჩენილი მიწასვე მივაბარო. რამდენიმე საათის შემდეგ ვიწრო და ღრმა სამარე ნოტიო შავის მიწისა მსად იყო. გამოასვენეს წყნარად და მოკრძალებით ოდესღაც სიცოცხლით სავსე მაყვალას გვამი და ჩაასვენეს საუკუნო სამფლობელოში. მიწა ხარ და მიწა დიქეც, მოისმა უკანასკნელი სიტყვები და საფლავი მალე გაივსო, გაიჭედა მიწით, რომელმაც მაყვალა სამზეო საუკუნოდ გამოასალმა. ამ დღიდან
თითქმის ყოველ დღე მზის ჩასვლისას ნახავდით საფლავის წინ ქედმოხრილ და ჩოქილ მოძღვარს, რომელიც უზენა ესევე დრებოდა განსვენებული სულისათვის და შესთხოვდა, რომ მისი მომკვლელი მოებრუნებინა და მოეცა ძალა შეეგნო, მოენანიებინა შეცოდება თვისი. მოძღვარი დღესაც აქ მიდიოდა. აქ უნდა მოეგონებინა სიცოცხლითვე ხალხისგან განდევნილი და სიკვდილის შემდეგ მარტო დარჩენილი. ონოფრე უახლოვდებოდა ამ წმინდა ადგილს გველსავით დაკლაკნილი ბილიკით. ის მიდიოდა წყნარად დაფიქრებული და გზიდან ფრთხილად იშორებდა კეკლუცად გადმოზნექილ გაფოთლილ ტოტებს. მოძღვარი გასცდა ხვეულებს, გადაიარა წყაროც, რომელიც იქაუ მთიდან ჩამოჩუხჩუხებდა და ხელი გაავლო იმ უკანასკნელი ხის ტოტს, რომელიც ველიან მაღლობს აშორებდა. გასცია, აიღო ფეხი გადასადგმელად, მაგრამ გაოცებული შემერხდა. იმისი გაოცების მიზეზი იყო ვიღაცა კაცი, რომელიც მოძღვრისკენ ზურგშემოქცეული დაჩოქილი იდგა და ცივ სამარეს მხურვარე ცრემლით გათბობას უპირებდა. უცნობი ჩაჰკროდა საფლავის ქვას და ზედ დასწებებოდა. ცახცახით ლოშნითა და მდუღარე ნაკადულით ლოფთხავდა. ათაში ერთხელ მედგრად ძლიერად ამოიხვნეშებდა და იმედ დაკარგული გრძნობით სიბქვას თავს ახეთქებდა. შვიდობით მაყვალაო. ვაიმე, ვაი რომ ცოცხალსაც აღარ მეცხოვრების და სიკვდილკიალიც აღარ მომერგო. შვიდობი მაკვალაუ, შვიდობი. ვეღარ გავძევ შენ სიახლოვეს, მაგრამ ვაი წასვას და ვაი არ წასვას. მიყურე, მიყურე ხარ, ვასკასტი. თიელი მობრუნდა, წატორტმანდა და ძალა მოკლებულმა დაჭრილს ლომსავით ლასლასით გასცია. ონოფრე გამოვიდა საფარიდან და უცნობს ხელი წაალო. შეზდეკ შეუბედო. არ მომეკარო, არ მომეკარო, თორემ თავს მოვიკლავ. ხისი არა ვარ. შვილო, დამშვიდი. მოიგონე ღმერთ, რა შვრები, რა დაძლევ მათ თუ სულსა. აბა, რაი ვიცი რა, ღვთის მადმა, არ ვიცი რა სჩადდა გულიკის, კდების, ინთების და ცეცხლი ეკიდები. რა მიზეზია? მიზეზი, არ ვიცი, გამეხსენ, გამეხსენ ღვთის მადსა. შვილო, ცოდა გამზღავნებული სჯობს, არა სამალავ იმის წინაშე, ვინც ყველას გულის მხირველია. რა? რა არ შემიძლიან? მოგონებაც კი სულ სამთის ხთის მადმა და თქმა რაღა იქმნების. შვილო, არ არის საიდუმლო, რომელიც არ გამომაცხადდეს. შენს წინა დგას მოძღვარი, ზრუნველი შენი სულისათვის. რა უწამლოს ექიმა თუ მიზეზის ნეულების არ უწყის? რა გითხრა, რა გიყო? რითი გადაგიხადო მაგ სიტყვებისათვის? ბეჩავონის ეს ერთი სიცოცხლე გაშერჩენია და შენაც ტლებ დაკეთები. ონისე? ონისე? მაყვალა, ერთო ჩემო, ქნება ის არის. შილო, მე გავიგონე შენი სახელი და როგორც კაც ნიშნია შენი ამბის შეტყობისა. მაგრამ ვინ მისწდება ზეციერი მამის ლმობიერებას? სთქვი, სთქვი შენი აღწერე. რაც კი თავი მახსოვს, ის იყო ჩემი სიცოცხლის შემადგენელი ნაწილი. მაყვალა იყო ჩემ... რა უთხრა ონისე, რა შეატყოვინა მოძღვარს, ეს ყველასთვის საიდუმლოდ დარჩა. ხოლო საქმის სიმძიმის მიზეზით მოძღვარი პირველად დააფიქრა ამ კითხვამ. ქონდა მას შენდობის უფლება თუ არა?
როდესაც მოძღვარმა ჩვეულებრივი წესი წმინდა საიდუმლოს მიღებისა გაათავა, გაბრწყინებული სახით მივიდა ონისესთან და გულითადი თანაგრძნობით ცხოვრებისათვის ახალი გზის ამორჩევა მიულოცა. შვილო, ახლა მოსვენება გეჭირება. წავიდე ჩემს კოხში და ასვენე ხორცი და სული. ვიცხოვროთ ერთად და როდესაც მოკეთდები, დაგილოცავ გზასა და წადი. წადი სადაც გინდა, საითაც გული გაგებრძოლება. ქვეყანა დიდია და ადგილს ყველგან ნიშოვნი, მაგრამ ერთი გახსოვდეს. გახსოვდეს ყველგან და ყოველ ჟამს, სადაც უნდა იყო, როგორც უნდა იყო. უბრალოდ ღიური ლუკმის მუშად რომ დარჩე, თუ შეიქმნე ბრძანებელი ბრძანებელთა ზედა, დაივიწყებ რომ კაცი ხარ და შენს გარს მყოფნიც შენისთანავე კაცები არიან. შენსავით მათაც გული აქვთ, რომელიც შენს გულსავით მოძრაობს, შენს გულსავით გრძნობს. მამაო, კარგი ხარ, კარგს მეუბნები ღვთისმადმა და ონისე მოკვდები შენთვის. წავიდეთ, შვილო. ვერ წამოვა. რას ამბობ? რატომ ვერ წამოვა? არ ვიცი, არა შემიწირიმე, მაგრამ ღვთისმადმა ვერ წამოვა. ერთ ორ დღეს მაინც დარჩი. არ შემიწირია. მეძახიან. რას ამბობ? აგერ მეძახიან და უნდა წავით. რას ამბობ, შვილო? ვინ გეძახს? სუტორემ დაახტობ და გაიქცევ. დაწყნადი, შვილო. ვინ გაიქცევ, რას ამბობ? მაყვალაი! ვინა? არ იცი, ის უფლის ნაცვლია. შვილო! მოვდივარ. სანამ მოძღვარი გონს მოიკრებდა და ანგარის მისცემდა თავის თავს, ონისე ტყისკენ მიდიოდა და გადასავარდ ნადგილს უახლოვდა. შეძეგ შეუბედურო! მთელი გაქანდა იქითკენ, მაგრამ გვიან გაიღო. მთიელმა იშვირა ფეხი და ტყეში ჩაერია. გაიარა დღემ, მეორემ, კვირამ, თვემაც და გულჩათუთქულმა მოხუცმა ონისესი ვეღარა გაიგორა. ონისე აღარ სადარ ჩანდა. ამ მოლოდინში მიდიოდა ონოფრეს დღეები და წუთი წუთს თანდათან შიში და აღშფოთება ემატებოდა. მისი ფიქრი სულ მუდამ ონისეს დასტრიალებდა გარშემო და მისი მდგომარეობა ათას შემაძრწუნებელ სურათად ეხატებოდა თვალწინ. ამ მდგომარეობაში იყო მოძღვარი, როდესაც სულის წმინდის დღესასწაულმა მოაღწია და განთიადთან ერთად მოხუცი ცისკრად დადგა. დიდხანს ლოცულობდა თავის განმარტოებულ ქოხში ხალხს დაშორებული მოძღვარი. დიდხანს და გულმხურვალედ შესთხოვდა უფალს გზადაკარგულისათვის შველას, ნუგეშის ცემას და გამხნევებას ევეტრებოდა. მოხუცმა გაათავა ცისკარი და ის იყო უკანასკნელად უნდა გადაეწერა ბიჯვარი, როდესაც შემოესმა ცხენის ფეხის ხმა. მოძღვარი გაჩუნდა და ყური დაუფთა. ხმაურობა შეწყდა. აშკარა იყო, რომ ცხენი მის კარებთან გაჩერდა. მოძღვარი გარეთ გამოვიდა და ერთი მთიელი დაინახა, რომელიც ქუდმოხთილი მისკენ წყნარად მიდიოდა. ვინ ხარ, შვილო? იასაული გახლავარ. ვინ გინდა? თქვენთან გიახენ. ჩემთან? ჩემთან იასაულს რა ხელი აქვს? შენთან შენ იკვნესამე. ნაჩალნიკის იასაული გახლავარ. კეთილი, მაგრამ მაინც არ მესმის და გინდა.
საქმე გაქვს რამე? ხომ არავის დაეძებ? არა შენი ქნესამე. დავეძებ კი არა, შენთან გიახე. შენთან? რისთვის? ნაჩანიკი გიბარებს შენი ქნესამე. უთუოდ შეგწთა. შენთან არ იქნება სულ. არა ლომისის მადლმა. საით შემცდებოდა. თვრალი ხომ არ ვიყავ რომ ვერ გამეგო. სამჯერ მიბრძანა თქვენი სახელი. ისიც კი დაუმატა. თავი არ დაანებო, უეჭველად ჩამოიყვანეო. მას საჭირო საქმე იქნება რამე. ღმერთმა ნუ იცის იმისი თავი. საგვირველია. მოიცადე შვილო, ჯოხს ავიღებ და წავიდე. მობძან, მობძან. თქვენ ახართ მამა ონოფრე? იახ, მე გახლა. აა. თქვენთან ცხოვრობდა ის მოკლული ქალი? ის ღმერთო ჩემო, რა ერქვა? მაყვალა. პასუხსველი? იახ, მაყვალა ჩემთან ცხოვრობდა. უ დელთან დედაკაცი. შენთან რასაკეთებდა? რა იყო? იყო დავრდომილი სულითა და ხორცით. განცირული ხალხისაგან. ჩემი კოხი ყველა დავრდომილთათვის თავშესაფარია. მაშ მისი მასპინძელი შენი ყავი. კარგი მასპინძლობა გაუწევია. ვინ მოკლა? ვინ მოკლა? ცოდვილმა, რომელსაც საჟელი არასდება თუ არ მოინანია. ეგ ყველა კარგი, მაგრამ სახელი ბოროტ მოქმედისა? მითხარი რა ქვია? სახელი მეთქი. არ ვიცი. არც ეჭვი გაქვთ ვისმეზე? არა. როგორ მოხდა რომ შენს ქოხში სადაც ცხოვრობდი ქალი მოკლეს და შენ კი სულიად ვერა გაიგერა? როდესაც ეს უბედურება მოხდა მეშინ ავიყავი. ზღაპარია. ნამდვილ სვამბო. წაუკითხეთ ჩვენება მთიულებისა, რომელთაც ქალის მოკვლის დროს მთელი დღე მოძღვართან ერთად გაუტარებია. ახლა მე მთელი დღე ერთად ვიყავით. მღვდელი შედიოდა თავის ქოხში და გამოდიოდა. იქიდან გამოჰქონდა საჭმელი სასმელი და ერთად სადილობდით. სკარა. შემდეგ ავიშალენით. ონოფრემ ჭურჭელი ოთახში შეიტანა და როცა უკან გამობრუნდა, გამოგვიცხადა, რომ დედაკაცი, რომელიც მასთან ცხოვრობდა, ვიღაცას მოუკლავსო. სრული ჭეშმარიტება, ეგრე იყო. სახში პირველად რომ შეხვედით რა ნახე? მაყოლა თავის სარეცელში იწვა. ნაბადი ჰქონდა თავზე წაფარებული და მეგონა რომ ეძინა. წარმოუდგენელია. წარმოუდგენელია თუ არა, არ ვიცი, მაგრამ ასე კი იყო. მთელი დღე და ღამე ქალი იწვა და თქვენ ისიც არ კითხეთ. წყალი ხომ მაინც არ სწურია? რა კითხვა უნდოდა? თუ მოსწურდებოდა, თავადაც დალევდა. ეს ყველა კარგი, მაგრამ სამწყოსათვის თავი დამინებებია. ავანტყოფები უპატრონო დამიგდია და უნდა მივხედო. მიბძანეთ რა გინდათ ჩემგან. გიჟი ხომ არ ახართ? არიცით რომ იმ ქალის სიკვდილს შენ გაბრალებე? როგორ? რას თქვით? ისა რომ იმ ქალის სიკვდილს თქვენ გაბრალებე. და სამწუხაროდ ყველა საბუთები, რაც კი ეხლა ხელში გვაქვს, ეჭს აცლიერებს. ვინ არის ცოდვილი, რომელმაც მაგ საზიზღრობაში ცილის დაწამება გაბედა? ვინ არის მოვიდეს, გაბედოს, პირდაპირ შემომხედოს? თვით მოკლულის ქმარი ამტკიცებს მაგას. ბრალდებულად თქვენ აქ ქთის და კანონი მოვალია სიმართლე აღმოაჩინოს. თქვენ მართალი ხართ. კანონმა სიმართლე უნდა აღმოაჩინოს. იგი ვერ მიხვდება პირმოთნეობას. მაშ რა სიტყვით? როგორც გეუბნებით, ის ამტკიცებს, რომ ქალი თქვენ მოკალით. ამტკიცებს? მაშ მოვიდეს და პირში მითხრას. მოიყვანეთ გელა. მ
მართლა მე მაბრალებ მაყმალას სიკვდილს. რას გაჩვენ? სთქვი? აი სთქვა. როგორ თუ რას თქვა? ვის აგეშინია გაემეორე ის, რაც ერთხელ კანონის წინ გითქვამს? სთქვი? აღიარე. საჯულთა ქვეყანასაზე და სიმართლის შეტყობა სურთ, შეატყობინე. ვის აგეშინია? რატომ არ ამბობ? ცოლი მოგიკლეს და სრული უფლება გაქვს? კანონიერი უფლება რომ დამნაშავე აღმოაჩინო. გესმის? ცოლი საყვარელი ქალი მოგიკლეს. ოხო. ცოლი მომიკლეს ღვთისმადლმა და მე თავადაც ქვეყანას გამომაკლეს. თუ იცი რამე თქვი შვილო. თქვი რამე თუ ზეციერს მამას არ დაემალება რა. მინდა რომ თქვა. აგრე. შენ მოხკალმა ყოლაი. შენს მეტი ვერავინ მოკლავდა, შენ სახში იყო სტუმრა და მას პინძელი შენი ყავდა სისხლით შენზე დარის. შვილო. შვილო. შენ ამბობ მაგას. ვიგონე შვილო რომ ზეცაში არის კიდე მსაჯული რომელსაც არ დაემალება რა. რეიღა არ დაემალება. შენ მოხკალ შენა და სხვა არავინა. შეგიბრალო. რეისთვი. განამეკი შემიბრალა ვინმე. სახრი გამიწბილეს, ყველას გამაშორეს, მომკლეს, დამტანჯეს და როცა გული გატყურა სული მოკვდა, ეხლა შეგივალოთ. არა ღვთის მადლმა, ეს გული თქვენ მოჰკალით და არც ვის არ შეგივალებთ. შენა ხარ, შენა მომკლელი მღვდელო, ყვილოთ მუღარიმალები. ნუ გმობ ღმერთსა და ნუ დამორჩილები ხარ ესმას. შენ მოჰკალ, შენა მღვდელო. მე მივიღე გაყინული და გავათქე. ვნახე ცოდვილი და მოვაბრუნე. რასარგებელი მეკნებოდა მისი მოკვლი. მოყოლა იმთხოვრად დადიოდა. ბევრი ფული ქონდა ნაშოვნი და მოხკალ იმისთვის რომ იმის სარჩო და გასაკუთრნა. მოხკალ და ახლა კი გეშინია. შენ ამ ცხემის შეძულებულო. მე უფევო შეუნდევ რამე თუ არა იციან რას აითქმნენ. რას სიტყვით მღვდელო? რას თქვა? რამე თქვის? ეს კაცი მამტყუნებს და კანონმა უნდა გამასამართლოს. ამის შემდეგ მის ბაგეთს სიტყვა აღარ წარმოუთქვამთ. ონოფრეს დაადვეს ბორკილები, მიუჩინეს ყარაული და ციხეში გაგზავნეს. გელა, რომელიც თემისაგან განდევნის გამო დიდხანს სხვადასხვა ადგილებში დადიოდა, ამ უკანასკნელ ხანს ისევ მთიულეთს მოსულიყო და ანანურის აღმასრულებელთან იასაულად დამდგარიყო. მართალია ხალხი განდევნილს არ იკარებდა, მაგრამ მთავრობის მფარველობის ქვეშ მყოფი თავისი სოფლის ახლომახლო ცხოვრებას მაინც ახერხებდა. წინათვე გაბოროტებულ გელას ეხლა შურის ძიების წადილი თანდათან ემატებოდა და ვაიმის ბრალი, ვისაც უბედური შემთხვევა მას ხელში ჩაუგდებდა. ბევრის დედა ატირა ამ კაცის ენამ, ბევრის ცოლს გაუშავა მზე. ამ ხანში გელას უყვარდა თუ არა მაყვალა, ვერ გეტყოდათ. მაგრამ მისადმი გაბრაზება კი იმდენი ჰქონდა, რომ რა დროსაც უნდა შეხროდა, კერც გაუპობდა, გულს ამოუღებდა, გაუმაძღრათ უკანასკნელ წვეთამდე სისხლს ამოსწოვდა და მაინც ვერ გაცხებოდა. მაყვალას სიკვდილმა ვერ დააკმაყოფილა მისი პირუტყული შურის ძიების წადილი, რადგანაც სიკვდილის მიზეზი სხვა გამხთარიყო და თვითონ ვერ დამტკბარიყო მისი მტრთოლვარე გულის ხელებში ჯიჯგნით და ამიტომ იასაულის მტრობა პირდაპირ მომკვლელზე გადავიდა. გელამ ბევრი ეძება, მაგრამ ბოროტმოქმედი ვერ იპოვა. ბოლოს ეჭვი ონოფრესე მიიტანა და მთელი წადილი გადახთევინებისა მოძღვარზე გადაიტანა. ამ დღიდან ის შეიქმნა დაუძინებელი მტერი მოხუცისა და ეხლა, როდესაც დაჭერილი მოძღვარი ციხეში იყო და მის საქმეს მსაჯულნი არჩევდნენ, ისიც აქვე ტრიალებდა და ყოველის ღონის ძიები ცდილობდა საქმე თავის წადილი სამებრ გაეთავები. წვერის სპარსანგელოსობა იყო. ხატობა მთელს მთაში განთქმული და სახელგავარდნილი. ორი სოფლის, სნოსა და სტეფანწმინდის ცხოვრები შეკრებილიყვნენ ერთამაღლებულ ჩონჩხიან გორაზე, რომელიც მიუდგამელ სიმაგრეთ ამართულიყო ისედაც ძნელად სავლელ და მისადგომ კლდეებში. სადილი ჯერ არ მომზადებულიყო და ხალხს ჯვარულისა და დიდების შემდეგ ტაშფანდურა გაემართა. გახურდა ცეკვა და გაფრთხინდა ყმაწვილი გოგო ბიჭების თვალები. თამაშით შეხურებულნი ყმაწვილნი
შეწითლებული ყვნავ და თვალგაჟუზუნებული გოგონები საგულოს დაეძებდნენ, რომ კეკლუცის გაღიმებით მოეხიბნენ. ყველაფერი რიგზეთ მიდიოდა, როდესაც სამი კაცი გამოჩნდა ქვევით ფერდობზე. სამთავეს შოხის კალთები გადაეწიათ, რომ მუხლებს დრეკისა და მოძრაობის დროს ნაკლები ძალა დასდგმოდა და გაჩქარებულნი მოდიოდნენ. იმათ რაღაც შეშფოთება ეტყობოდათ და ამის გამო ხალხის ყურადღება მიიქციეს. ბიჭებმა მოაღწიეს სერს, ამოვიდნენ ნიშთან და დროშების წინ მუხლი მოიყარეს. რაი ამბავი იყო, რომ ასე ჩქარა მოდიოდი? გონჩი ამბავი ღვთის მადმა, გონჩი ამბავი! ამავია რა მოხდა? ამავია რა იმოდი მაგია? აიღარა ამბავია, ონოფრე დაკარგეს! ვინ ონოფრე, რას ამბობ? აუ, ონოფრე არის იმ მღვდელი აქიმი, ბურსაჭირის ქოხში რომ ცხოვრობდა. ასუბლო ბიჭაო, ვინ დაკარგა, როგორ? რაიღა ვინა ციმბირს გააგზავნეს? ორას თვი! ორას თვი! ონოფრე გააგზავნეს მეთქი ციმბირში! ონოფრე ციმბირში! იმას ვიღა გაგზავნი და უფლის ნათური იყო. ყვილი ექნებოდა, გუაჭერებდა ვინმე. სირცხვილი არაა ბიჭაო, რომ სადაც რაი გაიგონო, პირშია გარჩაგადნების. გაიგონებ ჭორსა და ხალხი უნდა არიო. რაი არიო? ჭორად კი არა, მე თავად ვნახე ამ თვალებით. შენ ნახე. აი ვაი რომ მე ვნახე. სად ნახე, როგორ რა? მართლა მიხვდა? რას ამბობდა? როგორ იყო? როგორ იყო? ვითხარი, ვითხარი. დაიცადეთ. ყველას გეტყვით. იყუჩეთ. იყუჩეთ ხალხო! ვითხარი? აბა ბეჟიაო, გვიანბე. გვიანბე, ვითხარი, ვითხარი. სტეფან წმინდას ჩავალს ხატობაზე წამოსვლა მინდოდა და სანთელი არ მქონდა. ის იყო გამოვედი დუქრიდან და ბორკილების ჩხარაჩხური მომესმა. გავიხედე და ტუსაღები ბუძისავით ირეოდნენ. მე ვთქვი ჩემს გულში, სად დაუხვეტიათ მეთქი? ამდენი ცხრები ხომ არ არიან მეთქი? ერთბაშად გავიგონე შვილო ბეჟიაო! გამიკვირდა. მოიხედე და ონოფრეკი იყო. ბეთშავი, ტუსაღის ტანსამოსი და ბორკილები ქონდა ფეხებზე. ძლივსღამი იზლაზნებოდა. გავქანდი, მიდოდა ხელზედ მთხოვოდი, მაგრამ ცოლმა თოფის კონდახი დამკრა და არ მიმიშვა. აბა ონოფრეს ვინ არ იცნობს? ვის არ ახსოვს მისი სიკეთე? აი მე თავადაც დაჭრილი რომ ვიყავი. სიკვდილს გადამარჩინა ღვთისმადლმა. უნახავი საიდან დავდგებოდი. საიმანეთი მქონდა. წავალ ნაცვალი ვნახე. შეხვეწ ორი მაინც იმას მივეც ერთიც მცოცა სალაპარაკოდ მიმიშვეს. რაი გითხრა? რაი გითხრა? რაი გიამბე? რაი გითხრა? მაყვალა სიკვდილი მე დამბრალდაო. აჰა. გელამ მიღალატაო. რამუსი დაკარგაო და უფალი გმო. მაგრამ ბეთშავი სულ იმას იძახოდა შესდა და ღმერთმა პატიოსო. ვაი ბეთშავო უნოფრე. მოგიკვდა შენი ბეჟია. შენ დაიკარგო და მე კი მზეს უყურებდე. ხალხმა ხალხმა რა ხქნა? რასიზამდა, ყველა დაგონდა. უნდოდათ მშვიდობა ეთქვათ, მაგრამ არ მიუშვეს. დიდ ძალი ჯარი ეხვია. ონოფრე რაღაც შვრებოდა. არიცი რასიზამდა, ხალხსა ლოცავდა. აი ვაიმე! მოკვდეს თემობა, თუ ეგ საქმე ეგრე ჩაატარა. ონოფრე მაყვალას მომკვლელი ვერ შეიქნებოდა თავადაც. ხალი მოკლეს და მომკვლელი ვერ იპოვეთ. მართალია, მართალი! მას ეცადნეთ! ეცადნეთ დამნაშავე ვიპოვოთ! დავრისხოთ! ვინც ყველა ფონისიემ არ იხმაროს, ველის ტიმის ოქროს! დავრისხოთ! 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 ხალხო! სმენა იყოს და გაგონება! მერთო! წვერისა სპარსანგელოსო! ყველა წმინდა, წმინდაო სამებაო, გთხოვ მე და შემოგბღავი ამ ხალხის პირით, რომ ვინც ჩვენს თემობაში არ ეცდება მაყვალას მომკვლელის პოვნას, არ ეცდება ჩვენი მოძღვარის გამოხსნას, შენი რისხვა გააყოლე ყველგან და გამარჯვებულს მოატარებ. ამინ! შენს მადლსა! ვინც ეს ჩვენი ფიცი გასტეხოს ოჯახში სიტკბოებისა და სიმშვიდის მაგიერ სიცოცხლეს გაუმწარდეს. ამინ! შენს მადლსა! ულით საყვარლისგან მოტყუებული დარჩეს და ძალაკინუ ექნების გადაუხადოს. ამინ! შენს
ერთან შებმულს ხმალი ტაში გადაუტყდეს. სამარის მაგიერ გლის კერძი გამხთარიყოს. ეულიმც იყოს სამარადისოდ, ვინც ამ ფიცს უღალატოს. სამანი! ხოდა ჯამათნო! მარშ ამიერიდან შეუდგეთ მომკვლელის ზებნას. გაწყდეს სისტემი, რომელმაც ერთი კაცის პოვნა მოინდომოს და ვერ იპოვნოს. ხმა ღვთისა და ხმა ერისა ერთი არისო და ძალაც ერთი უნდა იქნას. ქვეყანას ქვეყნისა შეუძლიან. მოხუთ ჯერ ლაპარაკი არ გაეთავებინა, როდესაც მოლაპარაკე შუა ვიღაც კაცი შევიდა. მოიხადა ქუდი, დააგდო მიწაზე და ცალს მუხცეც დაიჭოკა. ჩმუხას სიტყვა ნახევარზე გაუწყდა. ყველანი გაჩუნდნენ და ახლად მოსულს გაოცებულნი შეხურებდნენ. ვინ იყო? საიდან მოსულიყო ან ამ კრებაში რაც შემოსულიყო არავინ იცოდა. ვერავინ ასწნობდა. მეტად დაცემული, დამცირებული, გასხრესილი იყო, რომ მის მნახველს გულში სიბრალული არ გაღვიძებოდა. საცოდავი იდგა დაჩოქილი, თითქო შენდობას ითხოვს. ბიჭაო, ვინახარ? ვინავარ? მე ვარ ცოდვილი და ღირსი სასჯელისა. ღირსი ვარ მეთქი სასჯელისა და იმად მოვედრო, დამსაჯო. ისთვის კიდა ჩემი სახელი. სახელი დაკარგული მაქვს. ჩემი სახელი დიდი ხანია მოკვდა და დაიმარხა. სახელი რად კიდათ? ვინ ვიყავ თქვენთვის რა იბედენა? მე მოვკალ მაყვალაი. მაყვალაი? მე დავღუპე უნოფრე და ცხორა იღა კიდათ. უნოფრე? რას გაჩუნდი? აკიკირდა. მიყურეთ, მიყურეთ, ნახეთ კაცად ამდი შეუძლია მივიდეს. მთის მათსა ნუ გაჩუმებულ ხარ, დაპკალით, მომკალით მთის მათმა. ღირსი ვარ და ეგრეთ შუმად კი ნუ ხარ. ქნეთ სიკვდილის ხისიც აღარა ვარ. იარაღს წაბილწავთ რომ მომაკაროთ, თქვა მაინც აღარ მოგეპოვებათ. თქვა! თქვა! იყუჩე ბიჭაო, ვიამბე დაწვრილებით როგორ იყო? ეიხა კიდა ბეჩაო, ხომ გითხარით რომ მე მოვკალ მაყვალა? ცხორა იღა კიდათ, მე მოვკალ და სისხლი აიღეთ. სახელიც კიდათ, ონისე ვარ! ონისე! ონისე! ონოფრეს იცნობდი? ონოფრეს? ონოფრეს როგორ ხარ მიცნობ? ღვთის ნაწული იყო, იმან იცოდა, ჩემ იცოდა. იმან ყველაფერი იცოდა, იმას ყველაფერი უთხარი. ონოფრეცოდა! ონოფრეს! ალხო! მენა იყოს და გაგონება. იმან მასი არა, აღსარება უთხარი, არა დაუმალერა. იმან იცოდა რომ შენ მოჰკალდა არ გამოგაცხადა. შენ დაგფარა და თვითონ თავი მსხვერპლად მისცა. ის არ იტყოდა, თავად მითხრა აღსარება არ გაიცემაო. ლუკმა ლუკმა რომ დამჭრა რომ ნელმა თქმევინებოლო და არცას თქვა. ბიჭაო, განშორდი ხალხსა. რეისთვის? თემმა შენ საქმეზე უნდა მოილაპარაკოს. მე რაიღა მოსარიდებელი ვარ, შენაი ჭირიმე. იქნე ხა, რას დაგიშრით, ვინ დამერიდების? ხალხში გაიმართა ჩურჩული და ონისეს გამოუცხადეს, რომ სანამ თემის თავნი მოლაპარაკებაში იქნებიან, გარე შეპირი ვერ დაესწრებაო.
დამნაშავე გაშორდა და კრებაში ლაპარაკი გაიმართა იმის შესახებ, თუ რა უყონ უბედურს მთიულს, რომელიც თავად ძალა დაუტანებლად მოვიდა და ისე გულწრფელად აღიარა ყოველი სფერი. ჯად ითხას გრძელდებოდა, ბოლოს ჟმუხამ ისევ დაუძახა ონისეს, რომელიც გულის ცახცახით მივიდა და შუა ადგილას დაიჩოკა. ონისე, შენს მაგიერ ჩვენი მოწყალე და ჩვენი პატრონი დაიკარგა. დამკალით და წამლათ დამადეთ, თუ ეშველების რამე. თემმა გადასწყვიტა, რომ ნამდვილი დამნაშავე ეპოვნა. დააგერ აქავარ თქვენი ჭირიმე, თავად უფალმა მომიყვანა ღვთის მადმა. თემსა სურდა ნამდვილი დამნაშავე მიეცა მთავრობისათვის და უბრალოდ დასჯილი კი გადაერჩინა. თემი გონიერია დიდოს უფალმა. მოიცა ბიჭაო, ხალხმა გადაწყვეტილება შესცვალა. შენ არ გაქცემს. ხალხი თემობა ითხოვს, რომ ონოფრე დააბრუნონ. ხალხსაც უკვე არა, არა თქვენი ჭირიმე, მე მიმეცით, მე გამგზავნე და თუნდაც გზაში მოკვდა. ეგრეც მკვდარი არა ხარ ბეჭაო. თემს რომ გაძლიერებული ენახე, გაუტეხელი, თავმოუხრელი, აი ჰაი რომ გიჩვენებდა ძალასა, მოგტეხავდა და მოგრეხდა. მაგრამ ეხლა ხელს არ გახლებს. არ გახლებს, მაგრამ თემობაშიაც ვერ მიგიღებს. წადი, იცხოვრე. იცხოვრე სადაც გინდა, როგორც გინდა. შენ ერთხელ მოსწყდი თემობას და ვეღარ შეუდუღდები. ეჩაო, მითო, მიბრალე, საით ვიცხოვ. რაღა მოასენოს, ონო ფრეჩევს მაგივრად იკატებოდეს და მე კი მზეს უცკიოდე. მოკვდეს ონისე, მოკვდესო მაგას უბედარე. იყუჩე ბავღო, თემი დალოცე, რომ სიცოცხლეს გარჩენს. თემმა ისურვა შენი დარჩენა და უნდა დარჩე. დარჩეს თემო! არა! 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 ხალხო! არა ჩმუხა! არა აგრემს თქვენ ჭირს დავლევ! არ მინდა მაგათ არ მასულა! მას რისთვის მოხველი რა მინდა? იმათ რომ დამნაშავე ვარ, კაცი დაიკარგა ჩემი სპისეთით და მიშველეთ, მიშველეთ დავიხსნათ, დავიხსნათ! თემი ხარ, დიდი შეგიწიათ, დავიხსნათ და თუნდა ჩამქოლე! მე მიყვარდა, მიყვარდა მაყვალაი. ფიქრობდი, იმედი მქონდა ბედნიერება მეწვა მეთქი, მაგრამ მოტკუდი! გული გაგიშდა, გაბრასდა, სისხლი ამერია. მაყვალაი სხვისთვის ვერ დავთმე და მოუკალ. მე გონა მოკლო მეთქი და მოისვენებ, მაგრამ უფალი დიდი ყოფილა, დღენი მომეწამლა. სიცოცხლე გამიშავდა ეგ გულს, მეტი შხამიჩა ესღა. თევდიოდი, ჯამდი, სვამდი მეძინა, თუ მეღვიცა ვერ გამეგო. წყალი, წყალტიალას რაღამ შეუცვალა გემო. მზისთვის ვერ შემიცქერია, მთვარისთვის ვერ მიმიხედნია მცხვენის, მცხვენოდის. ჩემი ჩტირის დანახვაც კი მცხვენოდის. ონოფრე შემხვდა, მასი არა ყველა გავაგებინე, ყველა უთხარი აღსარებაში. იცოდა ჩემი თავგადასავალი, კითხარი და ვამბობ, ვამბობ თავმთელი და თავგადეხილი. ონოფრე არა დამნაშავე, ონოფრე, ონოფრე სამდის მართალია, მე ვარ, მე მარტო დამნაშავე და იმას უშველეთ, უშველეთ მეთქი და აჰა ჩემი გული. ონისე ისევ მუხლებზე დაეცა და ხელების მოკვრით მკერდი გადაიღეღა. ერთმაშად კრება შეინძრა, ერთ მხარეს მდგარნი ორად გაიყო და ვიღაც კაცი ჩასისხლიანებულის თვალებით ვეფხვსავით გადმოხდა. მივიდა პირდაპირ ონისასთან,
დასტაცა მხარი და წამოაყენა. ბიჭო! შემომხედე ბიჭო! შენ წამართი მშვიდობიანობა. სახლი გამიწვილე. დამჭერი. მაყვალა იგი ყორდა. ღვთის მადლმა რომ მეც მიყვარდა. შენზე მეტად მიყვარდა. შენ მოხკალ მაყვალაი. მაყვალაი ჩემი იყო და თემს რას ასთხო. შენ მოხკალ ჩემი გული და სისხსაც მიავიღებ. ამკალ გელაო. მოხკლა. ღვთის მადლმა რომ მოხკლა. ხალმა შეგივალოს. ხალხი შეირყა, დაქანდა იმ ხისაკენ, მოეხვია მოჩხუბარ და შეჯგუფთა, ბურთად შეიკრა. რამდენსამე წუთს ასე გაუშლელად ხელავდა და ტალღასავით მითან მოქანაობდა. ბოლოს გაიშალა, გაიფანტა და იმ ადგილზე გამოჩნდა რამდენიმე კაცი, რომელსაც გაბრაზებული ფერმიხთილი და სახიარეული გელა ეჭირათ და იქავ იმათ ფეხებთან ეგდო ონისე. გელას ხანჯლით მკერდი გაეპო მისთვის, მობრძავი უწყალოდ იგრიხებოდა და აქეთ იქით აწყდებოდა, ცდილობდა წამომდგარიყო, მაგრამ ძალა თან და თან აკლდებოდა და მისი მეცადინეობა ამაოდ რჩებოდა. ბოლოს შეკრთა, ორივე ხელი გაპობილ მკერთან მიტანა, გაიზმორა, გაიჭიმა, დაიკუნესა და საუკუნოდ გაუნცრევლად დარჩა. მეტად ძნელი და შემაწრწუნებელი სურათი იყო, რომ მისი მნახველი ხალხი გულგრილად დარჩენილიყო. ძალღონე მოკლებული, უიარაღო კაცი თემს ხრილობის დროს თვალწინ მოუკლეს. გელას გაბედულება მეტად საზიზღარი იყო, საკმაოდ დამამცირებელი კრების თავმოყარეობისათვის, რომ ხალხს გულგრილად ეცქირნა. ზიგმინი! ზიგმინი ვარაზეს! ზიგმინი! აგონდი ხალხო! ხალხო! წოდო ბრალს კიდევ წოდო არ მიუმატოთ! სიგდილი! სიგდილი! სწვინა! სიგდილი! ხალხო! ხალხო! არგით! ხმა ღვთისა და ხმა ერისო! გელა მოკვდეს! თქვენ გინდათ და მეც თქვენთანა ვარ. გელამ გვიღალატა. გელამ ხალხი შეარცვინა. მაშ მოკვდეს გელა და მოკვდეს ისე, რომ მაგის სიკვდილი დამრჩონ სახსოვრად დარჩეს. იგრიალა ხალხმა და ხელში ქვააღებული მიეხვია გელას. ავარდა მტვერი და ყველაფერი დაფარა. მოისმოდა რაღაც დამაყურებელი გვინვა და ქვების შახაჩუხი. ბოლოს ყოვლისფერი შეწყდა, გაყუჩთა და გაჩქურდა. ხალხი გამოვიდა ავარდნილი კორიანტელიდან და ისე გასწია შინისაკენ, რომ იმ ცოდვის ადგილისაკენ აღარ მიუხედნია. დაცარიელდა კრების ადგილი. ყველა დაწყნარდა და დამშვიდა. მხოლოდ ავარდნილი მტვერი ჯერ კიდევ ირეოდა. ერთბაშა დახბერა ქარმა და ისიც გაფანტა. მის მაგიერი გამოჩნდა ერთ ადგილას მოგროვებული ღორღი, რომელშიც ხალხისგან ჩაქოლვილი გელა იყო ჩამარხული. განვლო რამდენიმე წელიწადმა და აღწერილის თემობის მოძღვარის, ონოფრეს განთავისუფლების შესახებ შემდეგი ცნობა მოუვიდა.
ონოფრეს ეპატია დანაშაული. მაგრამ ამ გადაწყვეტილებამ მოხუც ვეღარ მოუსწრო. ქაღალდის მიღებამდე იგი უკვე გარდაცვლილი. რადიო დადგმა ჩაწერილია 1953 წელს. აღდგენილია 2006 წელს.